Kristilidan, bagabaghe bismartus sagent, oši ispšobla bi modiodan, vin zvršetzles online paušo bismarepsi da registrire, baro gortzmat čuantan saubrisas kanac hades, tilis tchris na hevridan, ramdeni me komputeridan, irt troulat stilobnen, paušo bismarepsi da registrire, bastumca sagent, oši webguerdi, šeper hebe bit muša obdaholo, masšem degrac, šobla bismarepsi oši movidnen, mat kanuc hades rom, registracijas bis kankut mili hvela adgili, uko šef sebuli, oholo rače heba sagent, oši pozicija sagent, წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას აცხადებდნენ, რომ ვებგვერდის შეფერხებით მუშაობა განაპირობა დარეგისტრირების მსურველთა დიდმა რაოდენობამ, თუმცა სააგენტოს ტექნიკურმა ჯგუფმა რამდენიმე საათში შეძლო ხარვეზის გამოსწორება და 6000-ზე მეტი მშობელი წარმატებით დარეგისტრირდა. ცხრას რომ ხუთი აკლდა, მქონდა გამზადებული შევსებული სააპლიკაციო ფორმა, მაგრამ აი უკვე რეგისტრაციის დრო რო დადგა, შეუძლებელი იყო რეგისტრაციის შესრულება. ოთხი კომპიუტერით ვცდილობდით ბავშვის დარეგისტრირებას და ასევე ორი ტელეფონით, მაგრამ ნუ მოკლედ აი დღემდე გთხოვთ დაელოდოს გვიჩვენებს სერვერი და შემდგომ წავედი სააგენტოში, მართვის სააგენტოში. იქაც რა თქმა უნდა ვერანერი პასუხი ვერ გამცეს. თავიდან რეგისტრაცია მიმდინარეობდა ნორმალურად, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა, რომ პატარა შეფერხებები გამოვლინდა. ეს იყო გამოწვეული სერვერზე მომხმარებლების ძალიან დიდი რაოდენობით შესვლის გამო, რამაც გამოიწვია ეს შეფერხებები. თუმცა ამ შეფერხებების მიუხედავად რეგისტრაცია მიმდინარეობდა, რაც მერე დროთა განმავლობაში გამოსწორდა და ეხა ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. საბავშვო ბაღებში ბავშვების დარეგისტრირება ოფიციალურად 1 ივლისიდან დაიწყო. 1-დან 5 ივლისამდე რეგისტრირდებოდნენ სოციალურად დაუცველი ბავშვები. 5-დან 10 ივლისამდე მიმდინარეობდა იმ ბავშვების რეგისტრაცია, ვისი დედმამისშვილებიც უკვე დარეგისტრირებულები არიან ბაღებში, ხოლო დღეს დილის 9 საათიდან შეფერხებებით დაიწყო იმ ბავშვების რეგისტრაცია, ვინც დარჩა აქამდე რეგისტრაციის გარეშე. მადლობა, ეს ნუცა აბაშა.